გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი თაკოვარ ფეიქრიშვილი. წლების განმავლობაში ამ გადაცემის წამყვანი იყო თამუნა უჩიძე, ვინაიდან ის ჩვენთან აღარ არის. ამ გადაცემას ამიერიდან მე წაუძღვები. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემაა ევროპის დღეები. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებიდან გავიდა 5 წელი. 2014 წლის 27 ივნის ჩვენ ხელი მოვაწერეთ შეთანხმებას, რომელიც საქართველოს ევროპასთან დაახლოებას ისახავს. მიზნად აი ამ დაახლოების გზაზე არაერთი აქტივობა განვახორციელა და ერთ-ერთი ასეთი აქტივობა ევროპის დღეები, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ და ჩვენს სტუდიაში სტუმარი ყავს, რომელიც აი ამ ევროპის დღეებზე ისაუბრებს, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის სამცხე ჯავახეთის ბიუროს წარმომადგენელი თეონა ზურაბაშვილი. მოგესალმებით თეონა, მადლობა რომ მოყვარდით ჩვენ სტუმრად. მე როგორც ვიცი, ახლა შენ ერთ-ერთი აქტივობიდან მოდიხარ, რომელიც ევროპის დღეების ფარგლებში გაიმართა ახალციხეში და ახლა კიდევ დაიწყება კიდევ ერთი აქტივობა, რომელიც არის ფეხბურთი, რამდენადაც მე სწორად ვიცი. მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე, რას ნიშნავს ევროპის დღეები და შემდეგ კი აქტივობებზე ვისაუბროთ, რას ისახავს მიზნად ევროპის დღეები. სანამ უშუალოდ ევროპის დღეებზე ლაპარაკს შეუდგებოდეთ, მინდა ორი სიტყვით, ორიოდე სიტყვით ჩვენი საინფორმაციო ცენტრის საქმიანობაზე გესაუბროთ. თაკო, მოსახლეობამაც რომ იცოდეს, რომ ჩვენ ვართ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, 2005 წლიდან ვარსებობთ უკვე. სამცხე ჯავახეთში ჩვენი ბიური 2016 წლიდან ფუნქციონირებს. 2017 წლიდან ჩვენ ვექვემდებარებით საგარეო საქმეთა სამინისტროს. ჩვენი მიზანი, რაც მთავარია, რომ ვთქვათ მოკლედ ჩვენი მოსახლეობის უთხრათ ჩვენი მიზნის შესახებ, ეს არის საზოგადოებისთვის გასაგებ ენაზე ავხსნათ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, რატომ ვირჩევთ ნატოს, რატომ ვირჩევთ ევროკავშირს და მოვიპოვოთ, რაც მთავარია, მოსახლეობის და საზოგადოების გაცნობიერებული მხარდაჭერა. ალბათ იგივე მიზანია აქ ევროპის დღეებს. ევროპის დღეებსაც ზუსტად აქ ამ მიზნიდან მომდინარე და გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ხოლმე ევროპის დღეები, ჩვენ გვაქვს ხოლმე ნატოს კვირეულები, დღეები. აუნიშნეთ მაგალითად ნატოს იუბილი აპრილში 4 აპრილს, რომელსაც ღონისძიებებით შეხვდით და გარდა ღონისძიებ ებისა გვაქვს ჩვენი საინფორმაციო ცენტრის დასახელებიდანაც ჩანს საინფორმაციო ხასიათის. ანუ მოსახლეობას გასაგებ ენაზე ვაწვდით, რატომ ნატო, რატომ ვირჩევთ ნატოს, რატომ ვირჩევთ ევროკავშირს, რა არის საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რათა მოვიპოვოთ მათი გაცნობიერებული მხარდაჭერა. ვისთან ვაკეთებთ ახლა ამ ყველაფერს? ძალიან მოკლედ გეტყვით. საჩვენი სამიზნე ჯგუფი არის ყველა მოსწავლე, ახალგაზრდა, პედაგოგი, სტუდენტი. ქვეს აქტივობებსაც ემჩნევა ეს, რომ სამიზნე აუდიტორია არის ფართო, ცელი. საჯარო მოხელეები იქნებიან ეს ფერმერები, იმიტომ რომ ასოცირების შეთანხმება თქვენს ახსენეთ და ასოცირების შეთანხმების ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილი არის ღრმა და ყოველმოცველი თავისუფალი ვაჭრობის სივრცე ევროკავშირთან და ფერმერებს ვაწვდით ამ ინფორმაციით, რომ მათ შეუძლიათ ისარგებლონ ევროკავშირთან ვაჭრობით და ეს სიკეთე გვაქვს ჩვენ ევროკავშირისგან. ასევე მიღწევებზე გეტყვით ორიოდე სიტყვით, რომ მარტო 2018 წელს ჩვენ 6-ამდე ღონისძიება განვახორციელეთ მთლიანად საქართველოში, რა თქმა უნდა, სამცხე ჯავახეთში იყო 65-ამდე ღონისძიება 2018. ყველა მუნიციპალიტეტს მოიცავთ, მაგრამ განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს ეთნიკურ უმცირესობებზე, აქ ჩვენს რეგიონში, ასევე რელიგიურ უმცირესობებზე. მათთან უფრო ვახორციელებთ სხვადასხვა აქტივობებს, იმიტომ რომ საჭიროებიდან გამომდინარე არის, იმიტომ რომ ზოგადად ამ რეგიონში მოიხსენებათ, იმდენად კარგი არ არის სახელმწიფო ენის ცოდნის დონე და აქ მოსახლეობა უფრო ადვილად შეიძლება გახდეს ანტიდასავლური პროპაგანდის და იმ გავრცელებული მითების მსხვერპლი, რომელიც დღეს დასავლეთის ინტეგრაციასთან დაკავშირებით გვხვდება. კი ბატონო, გადავიდეთ აქტივობებზე. აქტივობებზე გადავიდეთ უშუალოდ. 5 მაისს დაიწყო, ხო, ევროპის დღეები და ამ ხნის განმავლობაში გრძელდება. ხო, იმას დავამატებდი, რომ 2019 წელს უკვე წელს მეშვიდეთ ხორციელდება ევროპის დღეები საქართველოში. საგარეო საქმეთა სამინისტროს ეგიდით ახორციელებს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი. სულ საქართველოში ხორციელდება 80-მდე ღონისძიება, 5 მაისს დაიწყო, როგორც შენ ახსენეთ, აკო და სულ 7 ან 8 ღონისძიება გვექნება სამცხე ჯავახეთში. გვაქვს დასასრული თარიღი, როდესაც მაისის ბოლომდე გრძელდება ხოლმე, ალბათ 26 მაისამდე დავასრულებთ ჩვენ ამ ევროპის დღეებს. რაც შეეხება სამცხე ჯავახეთის ღონისძიებები, რო ჩამოთვალოთ, ძალიან ანუ კომპლექსური ღონისძიებები ქონდა, არა, მინდა რომ მოკლედ შეიძლება, იმიტომ რომ რამდენიმე სფეროს მოიცავს, როგორც ვთქვი, კულტურულსაც. კი, 10 მაისიდან ჩვენ დავიწყეთ ევროპის დღეები სამცხე
ჯავახეთში, დაბა ვალიდან. ვალეში შეხვდით, ვალის მეორე საჯარო სკოლაში შეხვდით უფროს კლასელებს და პედაგოგებს. მე როგორც საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე და ვესაუბრეთ ახალგაზრდებს და უშუალოდ პედაგოგებს ევროკავშირის პროგრამებზე. საგანმანათლებლო გასვლით პროგრამებზე, როგორც არის Erasmus+, უვიზო მიმოსვლის შესახებ საკითხებზე და დღევანდელ მდგომარეობაზე. საინტერესო ინფორმაცია ქონდათ ამის შესახებ ახალგაზრდებს, თქვენ იყავით მოსწავლეებთან, ხო? დიახ, დიახ. ანუ რა ინფორმაციას ფლობენ და არის ეს სწორი მიმართულება თუ გვაქვს ცოტა მითები? ზოგადად ინსტიტუტების შესახებ აქვთ ხოლმე წარმოდგენა ახალგაზრდებს განსაკუთრებით და მითები, როგორც საქართველოს ყველა რეგიონში ჩვენთანაც არის გავრცელებული, მაგრამ მანამდე სანამ მითებზე გადავალთ, მინდა რომ ღონისძიებები მოკლედ ჩამოთვალოთ, იმიტომ რომ ძალიან არ გადახო, მრავალმხრივია ჩვენი ღონისძიებები. ამ საინფორმაციო შეხვედრის შემდეგ ჩვენ სპეციალურად მოვიწვიეთ ექსპერტი, ქალბატონი ეკა ქარდავა, საინფორმაციო ცენტრის მიერ მოწვეული ექსპერტი, რომელიც ერთხელ შეხვდა საჯარო მოხელეებს, იმიტომ რომ საჯარო მოხელეები ერთ-ერთი გამავრცელებელი რგოლი არის ინფორმაციის და ისინი მერე უშუალოდ უფრო ვიწრო წრეებში შეუძლიათ რომ გავრცელონ მათ ინფორმაცია. შემდეგ შეხვდით რეგიონში არსებულ ფერმერებს და ვესაუბროთ ევროკავშირთან ვაჭრობის სიკეთეებზე, რასაც ევროკავშირი გვაძლევს და ასოცირების შეთანხმებაზე. მოვიცავით მთელი რეგიონის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები, რომლის სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროში არიან შემავალი და ამით ვცდილობთ ხოლმე რომ ჩვენ მთელი რეგიონი მოვიცვათ, იმიტომ რომ მოკლედ რო არის და ბევრი ღონისძიების ჩატარება გვინდა ხოლმე და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი, ხო, მეტი ადამიანი ჩავართოთ ამ ღონისძიებებში. გარდა ესეთი საინფორმაციო შეხვედრებისა, ევროპის დღეების ფარგლებში გვაქვს რეგიონული ფეხბურთის ტურნირი, ევროპის თასი, რომლის ფინალიც დღეს გველოდება. ერთმანეთს ხვდებიან ახალციხისა და აბიგენის. ხო, დაიწყება, მალე უკვე დაიწყება და გამოვავლენ დაჯილდოვებულს, ერთმანეთს ეჯიბრებიან ახალციხისა და ადიგენის გუნდები. დიახ, ბორჯომში გვაქვს ხვალ, ვაგრძელებთ ბორჯომით ვამთავრებთ ხვალ და ესეების კონკურსის დაჯილდოება გვაქვს. ესეების კონკურსი ქონდა გამოცხადებული ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის. ჩემი თვალით დანახული ევროპა და ევროპა ჩემთვის არის. ასეთ სათაურით უნდა დაეწერეთ ბავშვებს ესეები. ხოლმე საინტერესო დაჯილდოება გველოდება. დღეს ქონდა პიარ აქცია კიდე ევროპის დღეებისადმი მიძღვნილი და მოსახლეობას დავურიგეთ სხვადასხვა ინფორმაცია, მასალები მითებზე, ნატოზე და ევროკავშირზე გავრცელებული მითები, რათა უკეთ გაეცნონ და ესეთი ჩვენ ესეთი ელემენტიც გვაქვს რომ პიარ აქციებსაც ვატარებთ. მითები ახსენე თეონა და არ შეიძლება რომ არ კითხო. ერთი კარგი მიმართულება, ანუ მიმართულება, რომელსაც თქვენ ახორციელებთ, ეს არის საინფორმაციო კამპანია, ალბათ სწორად დაგეგმილიც, იმიტომ რომ ნახეთ რამდენიმე ექსპერტი, რომელიც კონკრეტულად ჩვენს რეგიონში იყო და საუბრობდა ინფორმირებულობის გაზრდისთვის. სკეპტიკური დამოკიდებულება, მითები, ის რომ რაღაცა ჩვენი ტრადიციები შეიძლება შეცვალოს ევროპამ, რამდენად ხშირად ხდება ჩვენს რეგიონში და ასევე საქართველოს შენახსენე რომ ჩვენი რეგიონი არაფრით განსხვავდება ამ ხრის სხვა რეგიონებისგან, ხო? ანუ მთლიანად საქართველოში ზოგადად როგორია დამოკიდებულება, სკეპტიციზმი დაგვრჩა თუ არა და ანუ რა დრო გვჭირდება იმისთვის რომ რაღაცა ესეთი დამოკიდებულება შევცვალოთ? ზოგადად მითების ჩამოყალიბება როგორ ხდება და მითებს კონკრეტულად რა მითებს უნდა უპასუხო, როგორ ხდება ჩვენი საინფორმაციო ცენტრი, ან ზოგადად საგარეო საქმეთა სამინისტრო. ჩვენ შეხვედრების დროს ვაგროვებთ ხოლმე, ანუ კითხვებს და მითებს, გავრცელებულ მითებს ვაკვირდებით და ყველა რეგიონის მითი ასე ვთქვათ, იკრიბება და გამოიცემა ხოლმე ამაზე პასუხები, შესაბამისი პასუხები. შეხვედრების დროს ისინი საუბრობენ მითების შესახებ. შეხვედრების დროს ან უშუალოდ შეხვედრებისას ან რაღაცა საჯარო გამოსვლების დროს, ან ვაკვირდებით აკვირდებიან სოციალურ შესაბამისი პირები და კომპეტენტური პირები აკვირდებიან ამ ყველაფერს და გამოიცემა ხოლმე მათზე პასუხები. ეს ჩვენც გვაქვს საინფორმაციო ბროშურები ამაზე, 10 მითი ევროკავშირის შესახებ, 13 მითი ნატოს შესახებ და ყველაზე გავრცელებული რაც არის ხოლმე და ყველაზე ფეხმოკიდებული, მაგაზე ვპასუხობთ. მაგალითად გეტყვით რომ ევროკავშირი ებრძვის ტრადიციებს, ევროკავშირი ებრძვის ოჯახურ ფასეულობებს და ევროკავშირში შესვლის და ევროკავშირში გაწევრიანების შემთხვევაში ერთგესიანთა ქორწინების დაკანონება მოგვიწევს და ასე შემდეგ და ამ ყველაფერზე ჩვენ გვაქვს
კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ პროპაგანდას არ უპასუხობთ პროპაგანდით, პროპაგანდას უპასუხობთ მართალი ინფორმაციით. ეს მითები რატო ვრცელდება ხო, რომ მოსახლეობას ეჭვი შეეპაროს, რაღაც სენსიტიურ თემებზე ხდება აპელირება, რათა მოსახლეობას ეჭვი შეეპაროს, რეალურად საჭიროა თუ არა ევროკავშირში ინტეგრაცია, ან რა გვინდა ევროკავშირში ისეთი ინტეგრაცია, თუ რაღაცაზე უარის თქმა გვიწევს, თუნდაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ან თუ ევროკავშირი ასეთ გარყვნილობას გვთავაზობს, ხო, აი რაში გვჭირდება და რაღაც ეს სენსიტიურ საკითხებზე ხდება ხოლმე ეს მითების გავრცელება და ზოგადად ამას პასუხობთ ჩვენ. ამართლებს ეს გზა პასუხის გაცემა მხოლოდ ჩვენ მანამდე სისტემატურ რეჟიმშიც ვაკეთებთ იმას, რომ გასვლითი შეხვედრები გვაქვს ხოლმე მოსახლეობასთან სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, განსაკუთრებით როგორც აღნიშნე ეთნიკურ უმცირესობებზე, პირდაპირ უშუალო კომუნიკაციას ვამყარებთ და მათთვის ხელმისაწვდომ გასაგებ ენაზე ვუხსნით რატომ, რის გამო, მაგრამ ეს მარტო საქართველოსთვის არ არის გამოწვევა, ანტიდასალური პროპაგანდა, ყველას მთელ ცივილიზებული სამყაროს გამოწვევა პროპაგანდა და მარტო ჩვენი გამოწვევა და ჩვენი პრობლემა არ არის და ყველგან მიღებული, ესე ხდება. აი ამ ანტიდასალურ პროპაგანდაზე უნდა მეკითხა, წარმოიდგინე რა გავლენას ახდენს ადამიანზე, ანუ რამდენად ძლიერია ეს პროპაგანდა და გვაქვს თუ არა რაიმე ბერკეტ, რომელსაც დაუპირისპირებთ, ხო, ამ პროპაგანდას? დიახ, გიპასუხებთ. ზუსტად სექტემბრიდან, ამ წლის სექტემბრიდან ჩვენმა საინფორმაციო ცენტრმა ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტი, სამთავრობო პროექტი დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დახმარებით. 900 მილიონი ამერიკული დოლარი გამოგვიყო ზუსტად ამ პროპაგანდასთან ბრძოლისთვის. ანუ გვაქვს რაღაცა ბეგეთი გეგმა, 18 თვიანი გაწერილი გეგმა გვაქვს. ეს არის საქართველოს 10 რეგიონისთვის და გეტყვით რა გაკეთდება ამ 10 რეგიონში და ერთ-ერთი ჩვენ ვართ, რა თქმა უნდა, და ჩვენზე გასაკუთრებით კუთრებული აქცენტი კეთდება, იმიტომ რომ ვახსენე, რომ აქ უფრო ხშირად არის გავრცელება, აქ უფრო მეტად ექცევა მოსახლეობა მითების ზეგავლენის ქვეშ. 18 თვიანი გეგმა გაქვს, გვაქვს ამ ანტიდასალურ პროპაგანდასთან ბრძოლისთვის და ჩვენ კიდევ ერთხელ ეს ძალიან მიყვარს ამის თქმა, რომ ჩვენ პროპაგანდას უპირისპირდებით სწორი და მართალი ინფორმაციით. ორ ნაწილად იყოფა ეს 900 მილიონი დოლარი. ერთი ნაწილი არის რეგიონული ბიუროების გაძლიერება, ანუ ჩვენი წარმომადგენლობების გადამზადება, გადატრენინგება, ასე ვთქვათ, რომ ჩვენც უფრო ყოველდღიურ რეჟიმში ვიღებდეთ ახალი ინფორმაციას და ვიცოდეთ მოსახლეობას როგორ უნდა ველაპარაკოთ და ასე შემდეგ. ნუ ჩვენი დატრენინგება, გადამზადება ხდება. გარდა ამისა, 20-მდე რეგიონებში 20-მდე მედია საშუალების დაფინანსება მოხდა კონკურსის პრინციპით. ინტერნიუსმა გააკეთა 5000-მდე დოლარებით, ან მათი გაძლიერებისთვის, რათა უკეთ გაშუქდეს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის თემები და საკითხები, მოხდეს ამაზე კონკრეტულად ამათი კონცენტრაცია. ჩვენ ამ 18 თვის განმავლობაში მხოლოდ ამ პროექტის, პროპაგანდასთან ბრძოლის პროექტის ფარგლებში 72-მდე შეხვედრა უნდა ჩავატაროთ. ეს იქნება დაგეგმილია შეხვედრა, გაწერილია კონკრეტულად ლოკაციები, სად უნდა ჩატარდეს და როდის. თვეში 4 შეხვედრა ტარდება კონკრეტულად ამ საკითხზე. ერთი არის მრგვალი მაგიდის ფორმატი, სადაც ვიწვევთ ექსპერტს და ექსპერტი პასუხობს ხოლმე ამ მრგვალ დისკუსიის რეჟიმში. დანარჩენი ჩვენი წარმომადგენლობები ხშირად არის ხოლმე, რომ მერიიდან წარმომადგენლები მოყვებიან და ისინიც არიან ჩართული, ვთქვათ, ამ ანტიდასალურ პროპაგანდასთან ბრძოლაში და ხვდებით უშუალოდ მოსახლეობას და პირდაპირ კომუნიკაციას ვამყარებთ მათთან. ანუ ასე დაუპირისპირდებით ანტიდასალურ კამპანიას. ხო, ჩვენ ხო პროპაგანდა უბრალოდ მართალ არგუმენტებს მივაწვდით. გვაქვს ასევე გამოცემული სხვადასხვა საინფორმაციო ლიტერატურა და ბროშურები, როგორც ქართულ, ასევე სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე, რათა მათთვის უკეთესად, უფრო ადვილად ხელმისაწვდომი იყოს ეს ინფორმაცია. და გარდა ამისა, ჩვენ ამ პროექტის ფარგლებს გარეთაც ვახორციელებთ შეხვედრებს, როგორც არის, ვთქვათ, უიზო მიმოსვლასთან დაკავშირებული კამპანიები გვაქვს ხოლმე საინფორმაციო, რათა მოსახლეობამ უკეთესად იცოდეს, რა არის უვიზო მიმოსვლა, რა შეიძლება მათ დაემუქროს, თუ დაარღვიეს ეს უვიზო მიმოსვლის სარგებლობის წესები და ასევე რა შეიძლება ქვეყანას დაემუქროს ამ სიკეთის არამართლ ზომიერად გამოყენების შემთხვევაში. პატარა, წეღან ვახსენეთ, რომ ჩვენი რეგიონი არ განსხვავდება საქართველოს სხვა რეგიონებიდან მითების თვალსაზრისით, მაგრამ ჩვენ უფრო ადვილად ვექცევით ხოლმე ამ მითების ზეგავლენის ქვეშ. ანუ რას გულისხმობთ, რატო ავიტაცეთ ასე მითები და რატო ვართ მათი დამტარებლები და ყველაზე ხშირად რომელი მითის ზეგავლენის ქვეშ ვექცევით ხოლმე? ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამისი მიზეზი?
ის რომ ჭრელი რეგიონია. კონკრეტულად რაღაცა ისეთ მიც ვერ გამოყოფ, რის ზეგავლენის ქვეშაც განსაკუთრებით ვექცევით, მაგრამ მითების ზეგავლენის ქვეშ ექცევა ჩვენი რეგიონი, იმიტომ რომ აქ მოსახლეობამ კარგად არ იცის სახელმწიფო ენა. სახელმწიფო ენა ეს არ არის სიახლე არავისთვის, ვერ ფლობს და უფრო ხშირად არის ყურებადი რუსული მედია საშუალებები. ძალიან მარტივია ამაზე პასუხი, თქვათ, არ ვერ ეცნობა მოსახლეობა ქართულ ინფორმაციას, ქართულად გავრცელებულ ინფორმაციას და ამის გამო რუსულ არხებზე და რუსულ გამომცემლობებს უფრო კითხვადია და ყურებადი. გარდა ამისა, კავშირიც ხომ ცხოვრობს, პირდაპირი კავშირი აქვს, ძალიან ბევრი ნათესა ვიყავთ რუსეთში და ასე შემდეგ, ანუ ეს გაცვლა, გამოცვლა, აზრები და ასე შემდეგ. თან ენის ფლობა არის ყველაზე ჩემი. და რამდენადაც მე ვიცი, ენის ფლობა ისო ქვეყანაში ცხოვრებმა ყველა მოქალაქემ უნდა იცოდეს ქართული და ასევე საქმის წარმოება ქართულ ენაზე უნდა მიმდინარეობდეს, ესეც არ არის ახალი, ესეც ევროკავშირის ერთ-ერთი დირექტივა. მე როგორც ეს სახელმწიფო კანონმდებლობა უკვე და ხო. Ну, პირდაპირ ვალდებულებაშიც კი გვაქვს. Გარდა იმისა, თეონარო საუბრობთ ამ ინფორმირებულობისთვის, ინფორმირებულობის გაზრდისთვის და არაერთი კამპანია გაქვთ ჩატარებული ფერმერებისთვისაც. ევროკავშირთან ევროკავშირის ბაზარზე ისი გატანა შეგვიძლია. ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ჩვენი რეგიონი იქნება ალბათ კარგ პოზიციაში, თუ გავიდეთ, ხო? და აქვთ სურვილი ადამიანებს თავიანთი პროდუქცია რომ გაეტანონ ევროპის ბაზარზე და არის თქვენთვის რამდენად არის ცნობილი ეს? გააქვთ თუ არა უკვე, ან რა სჭირდებათ იმისთვის რომ გაიტანონ? ესე სკეპტიციზმი და ხო არ არის დაკავშირებული, რომ არ არაფერი არ გვეშველება, მაინც ვერ გავიდან ჩვენს პროდუქციას. ხო, ეს მითიც არის გავრცელებული, რომ ჩვენ მაინც ვერ დავაკმაყოფილებთ მაგ სტანდარტებს და რა აზრი აქვს, ეს ერთ-ერთი მითია, მაინც ვერ დავაკმაყოფილებთ ევროკავშირის სტანდარტებს და ვერ გავიტანთ წარმოებას, მაგრამ რეალურად იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ნაწარმოებმა პროდუქციამ დააკმაყოფილა სანიტარული და ფიტოსანიტარული ნორმები, ან ევროკავშირის სტანდარტები, ჩვენ ყოველგვარი სატარიფო და კვოტირების გარეშე შესაძლებლობა ეძლევათ ქართულ მეწარმეებს, ფერმერებს და ასე შემდეგ, და საქართველოში ნაწარმოები პროდუქცია გაიტანონ ევროკავშირის საზღვრებზე სატარიფო და საბაჟო გადასახადების გარეშე. ჩვენ ასოცირების შეთანხმება რო ახსენეთ, გვაქვს გონივრული ვადა იმისთვის, რომ სამასამდე საკანონმდებლო ცვლილება და სამასამდე კანონი დავნერგოთ საქართველოს კანონმდებლობაში, რის ამის დანერგვის შემთხვევაში და განხორციელების შემთხვევაში ოფიციალურად ესეთი პოზიცია არსებობს, რომ საქართველოს ევროპეიზაციის პროცესი შეუქცევად იხდება იმდენად ყველა სფეროს მოიცავს ეს კანონმდებლობა. და 10 წლიანი ვადა გვაქვს ჩვენ ამ ასოცირების შეთანხმების განსახორციელებლად და რეალურად ის არის, რომ იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ნაწარმოებმა პროდუქციამ დააკმაყოფილა სანიტარული და ფიტოსანიტარული ნორმები, ევროკავშირის ბაზარი ღია და თან ევროკავშირი ამავდროულად ესეთ შეთანხმება ჩვენ არ გვაქვს, რომ მარტო ევროკავშირში უნდა გავიტანოთ, ჩვენ შეგვიძლია სავაჭრო მარტო ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში, არამედ სხვა ქვეყნებში, ჩინეთში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და ასე შემდეგ. ანუ არ გვზღუდავს პროდუქციის რაოდენობის შესახებაც, ხო? უნდა იყოს რაღაცა ზღურული რაოდენობა იმისთვის, რომ გავიტანოთ, ანუ საკმარისი რაოდენობა იმისთვის, რომ გავიტანოთ ბაზარზე და მიმწოდებელი ვიყოთ ამ ბაზრისთვის. რაოდენობაზე როგორც ასეთი კვოტა არ არსებობს, რომ ჩვენ რაღაცა შეზღუდვა ქონდეს გარდა ნივრისა, ეს გეცოდინება თქვენს ეს ინფორმაცია და ასევე სტაბილური მიმწოდებელი უნდა ვიყოთ, მაგრამ ეს მოლაპარაკებების ფარგლებში ეს ეტაპობრივად მიმდინარეობს ეს მოლაპარაკება და რაღაცა ისეთი კონკრეტულ რაღაცას გთხოვდეს და ჩვენ განუხორციელებელი იყოს ამ შეთანხმებაში, ეს თირამი არ არის. კი ბატონო. მაგათ ვისაუბრეთ უმცირესობებზე, ვისაუბრეთ ეთნიკურ უმცირესობებზე, მაგრამ მოდი რელიგიურ უმცირესობებსაც შევეხოთ. ამ კუთხით თუ გვაქვს რაიმე აქტიობები დაგეგმილი, ან რელიგიურ უმცირესობებს თუ გამოყოფთ რაიმე კუთხით მუშაობის პროცესში? ჩვენ ასე კონკრეტულად სამიზნე ჯგუფი, როგორც რელიგიური უმცირესობის სამიზნე ჯგუფი. ყურადღება ექცევა ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებს ევროკავშირში? ყველგან ექცევა, ასევე არა მარტო ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებს, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრებთან, ახლოს სოფლებთან და ასე შემდეგ. ყველა სამიზნე ჯგუფს ექცევა ყურადღება, დაწყებული პედაგოგებიდან საჯარო მოხელეებს განსაკუთრებული ყურადღება ექცევა, სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებს,
მასწავლებლებს, ფერმერებს და მასწავლებლებისთვისაც ქონდათ კონკურსი ამდენად. კი, მასწავლებლებისთვისაც ქონდათ სემინარები გვქონდა მასწავლებლებისთვის. ბევრი თვითონ ისინიც მიყვავს ხოლმე ჩვენც რაღაცა შეხვედრებზე ყოველთვის პედაგოგებსაც ხვდებით, სამოქალაქო პედაგოგებს, სამოქალაქო განათლების პედაგოგებს განსაკუთრებულად. ხვდებით ყველას საინფორმაციო შეხვედრებზე და თუ ღია ვართ თქვათ პასუხებისთვის ასევე ჩვენი ოფისი გეტყვით რომ მდებარეობს ახალქალაქში ზემოთ ხსენებული მიზეზების გამო აქაც შეუძლიათ მოგმართოთ პირადად საინფორმაციო ცენტრის ვებგვერდზე თუ რაიმე კითხვები აქვთ ან რაღაცა კონკრეტული აინტერესებთ აქაც მოგმართავენ ანუ აქამდე თუ ქონია ასეთი პრეცედენტი როცა მოგმართავენ რაიმე კითხვებისთვის ან პრობლემებისთვის ან რაღაც პრობლემის გადაჭრისთვის საინფორმაციო ხასიათის დატვირთვა საინფორმაციო დატვირთვა აქვს ჩვენ საინფორმაციო ცენტრს. მოგმართავენ ხოლმე მაგალითად უვიზო მიმოსვლის შესახებ რაღაცა ტექნიკურ საკითხებზე გვეკითხებიან, პირადი Facebook გვერდზე მოგმართავენ, ცხელ ხაზზე რეკავენ და ასე შემდეგ. პირადად მოდიან აინტერესებთ მაგალითად რა საბუთები ჭირდებათ, რომ გადავიდნენ ევროკავშირში და ისარგებლონ ამ სიკეთით, რაც არის უვიზო მიმოსვლა. ანუ ყოველ შემთხვევაში თქვენსა და მოსახლეობა შორის კომუნიკაცია გდება. პირდაპირი კომუნიკაცია გდება კი ჩვენსა და. კი ბატონო დავუბრუნდეთ ახლა ისევ ევროპის დღებს, დარჩებოდა ალბათ აქტივობები, რომლებიც მაისის ბოლომდე უნდა განახორციელოთ. რა გეგმები გვაქვს სამომავლოდ აი ამ ევროპის დღეების ფარგლებში? ევროპის დღეების ფარგლებში, როგორც ახსენე, საკმაოდ ხმაურიანი ფეხბურთის ტურნირი გქონდა. მაურიანი თვალსაზრისით რომ ყველა მუნიციპალიტეტი ჩაერთო თითქმის და ძალიან აქტიურად ჩაერთონ მუნიციპალიტეტები, რისთვისაც მადლობას უხდიმათ. დღეს გვექნება ფინალი ახლა ცოტა ხანში და ხვალ გვაქვს ბორჯომის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდებისთვის ქონდა გამოცხადებული ესეების კონკურსი ევროპა ჩემთვის არის და გამარჯვებულები სამი გამარჯვებული დაჯილდოვდება მონაწილეობის სიგელებით და სიმბოლური პრიზებით რომელსაც ჩვენ გვაქვს. ბოლო კითხვას თეონა, აი ამ დღეებში 2000 ევროპის დღეები 2019-ის ფარგლებში ახალციხესა და ახალქალაქში ქონდათ როგორც ვიცი დაგეგმილი აქტივობები ბორჯომში და ასევე ბორჯომში ხო ანუ როგორ ხდება მუნიციპალიტეტებში გადანაწილება თუ ისინი ერთვებიან და რაღაცა ცენტრი არის სხვა მაგალითად ახალციხის მუნიციპალიტეტი როგორ ანაწილებთ ხოლმე ამ ყველაფერს? ეს ხდება თვითონ რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე, მუნიციპალიტეტში აქტივობებიდან გამომდინარე, შეიძლება მომართვიანობა იყოს, რომ აი მაგალითად ჩვენც გვინდა და რაღაც და ეს ყოველ წელს რო ერთი და იგივე მუნიციპალიტეტი შარშან მაგალითად გუშინ ევროპის დღე ქონდა ახალქალაქში, მაგრამ შარშან ინოწმინდა შეავნიშნათ იგივე დღე. ფერმერებს რომ შეხვდით და სოფლის მეურნეობის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურებს ეს რეგიონიდან ყავდა ჩამოყვანილი, ყველა მუნიციპალიტეტიდან ჩამოვიდნენ. ახალციხე, იმიტომ რომ რეგიონული ცენტრია და აქ უფრო ცენტრები, ოფისები აქვს და აქ უფრო ადვილია მობილიზება, ასე ვთქვათ. ფერმერები ყავდა კიდე სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან და მეწარმეები ჩამოყვანილი. ბორჯომშიც გვაქვს ახალქალაქში ევროპის დღეზე ნინოწმინდიდან მიიღეს მონაწილეობა. ფეხბურთის ჩემპიონატში ყველა მუნიციპალიტეტი იღებს მონაწილეობას და ასე რომ ვფიქრობ, რომ ამ ევროპის დღეების ფარგლებში არც ერთი მუნიციპალიტეტი არ დარჩენილა ყურადღების მიღმა და მეცდებით ასე გავაგრძელოთ. კი ბატონო, მე წარმატებებს გისურვებთ და კარგ აქტივობებს, წარმატებულ აქტივობებს. დაგემშვიდობები ჩვენს მაყურებელს კი ვეთყვი რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ევროპის დღეების შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის სამცხე-ჯავახეთის ბიუროს წარმომადგენელი თეონა ზურაბაშვილი, მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ და მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.